დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის 6 ივლისის საკრებულოს სხდომა გაიმართა დეპუტატებმა 29 საკითხი განიხილეს და 29-ვე მიიღეს. საკითხებს შორის იყო როგორც მოქალაქეების, ასევე თვითმმართველობის ორგანოში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით არსებული განცხადებები. სხდომაზე გაჟღერდა ინფორმაცია რამდენიმე ახალი განყოფილების ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით. დეპუტატებმა საკითხი დადებითად გადაწყვიტეს. სხდომაზე ფრაქცია ქრისტიან კონსერვატორების საკითხიც გადაწყდა, რომლის თავმჯდომარე რაგიმ ასკეროვის ნაცვლად ლერი მუმლაძე დაინიშნა. მისე დასახელდა ტერიტორიის გამოყენებაზე განაშენეს რეგულირების საკითხთა საბჭო. ანუ ეს საბჭო მოიცავს შემდეგს, ანუ აბსოლუტურად მარნეულის რაიონში მოსაწესრიგებელია ყველაფერი პრაქტიკულად, რაც შეეხება მშენებლობას. არ არის გაკეთებული ტერიტორიის რეგულირების გეგმა, არ არის გამოყოფილი ტერიტორია, არ არის ზონებად დაყოფილი. ამიტომ არის ასეთი ინიციატივა, რომ შეიკრიბო საბჭო აქ თავის სამუშაო პროგრამა, რომელიც განიხილავს პრაქტიკულად მთელი რაც შეეხება არქიტექტურას და ტერიტორიის რეგულირებას, მის ზონირებას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რომელშიც იქნებიან მოწვეულები სპეციალისტები სხვადასხვა, შეგვიძლია მოვიცვას სპეციალისტები სხვადასხვა სტრუქტურებიდან, როგორც არქიტექტორი, ასე გარემოს დამცველები, კონსტრუქტორები იქნებიან თუ გეოლოგები, რომელიც პრაქტიკულად გააკეთებენ მონახაზს მთელი მარნეულის ტერიტორიაზე, რა გეგმარებითი სამუშაოები შეიძლება ჩატარდეს, რა ახალი ისინი შეიძლება დაინერგოს, როგორ შეუწყოთ ხელი ინვესტორებს, რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და არის ესეთი ინიციატივა, რომლის სამუშაო პროგრამაც там кисла канондеული 59-ე თავის დადგენების საფუძველზე ეკისრება მარნეულის მუნიციპალიტეტის არომატული პროგრამა. ეჩება, რომელიც ქონების მართვის კუთხით იქნება დაინტერესებული, შენობით იქნება დაინტერესებული, მიწის ნაკვეთებით იქნება დაინტერესებული, არქიტექტორი იქნება. აი ეს სპეციალისტები უნდა მოვიწიოთ და მე კიდევ ვიძახიერთ, მე არ ვარ პრობლემა. შეიქმნას თან ხელფასზე გარეშე ყოფილი ეს ყველაფერი. მე უბრალოდ ფიქრობ ერთ სამეს, რომ თუ ზედამხედველების სამსახური აძლევს უფლებას, თქვა სიტყვაზე, აძლევს უფლებას, ხო? ჩვენ კი დამატებით გვჭირდება ესე ამ კომისიის განხილვა და ამის დასკვნა, ხო? ეს არის ბარიერი. მეტი არაფერი არ არის. მე ჩემი სიტყვა ვთქვი და დანარჩენ თუ გეთქვი, რა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. მოსაკრებელი, ეს ერთ-ერთი მოსაკრებელი იქნება უკვე ადგილობრივი თვითმართველობის, რომელიც ბიუჯეტის შემოსულებებთან ერთად იქნება და იარსებებს და გაზრდის თვითმართველობის ბიუჯეტს. ანუ ეს არის ადგილობრივ მოსაკრებელში ცვლების შეტანის საკითხი, რომელიც კალათთან მიმართებაში რეგულირდება ამ ეტაპზე. მართვის კოდექსში შესული ცვლილების შესაბამისად უნდა განგვესაზღვრა ტერიტორიები, რომლის მიხედვითაც ფეკალურ მასებზე არ დაჯარიმდებოდნენ ის ტერიტორიები, იმ ტერიტორიებზე არსებული ის მიმდებარე ტერიტორიები, სადაც არ ხდება ნაგვის გატანა. მოგახსენებათ, ეს იყო ინიცირება გარემოს დაცვის სამინისტროსი, რომელმაც გამოგვიგზავნა რეკომენდაცია და გვითხრა განგვესაზღვრა ზუსტად ის ტერიტორიები, სადაც მოხდებოდა ამის დაჯარიმება. ჩვენ გავაკეთეთ ნორმატიული აქტი ამასთან დაკავშირებით, თუმცა მთავრობამ გარკვეულწილად გარემოს დაცვის სამინისტროსთან მიმართებაში ვერ მოვიდა ამ საკითხზე თანხმედრაში და მათ მოგთხოვეს, რომ განგვესაზღვრა ის ტერიტორიები, სადაც დაჯარიმდებოდა და არა პირიქით. არ დაჯარიმებულ, რომელი ქუჩებიც არ დაჯარიმდებოდა, ჩვენ იმათი ჩამონათვალი ჰქონდა გაკეთებული. ამჯერად ჩვენ შევიტანეთ ცვლილება და განსაზღვრეთ უკვე ის ქუჩები, სადაც დაჯარიმდება ამ ფეკალურ მასებთან დაკავშირებით დაბინძურებული ადგილები. და ეს არის მოგახსენებათ სამედ ბურგუნის ქუჩა, რუსთაველის ქუჩა, 26 მაისის ქუჩა, აღმაშენებლის ქუჩა და სხვა ის ტერიტორიები, საიდანაც ხდება კომუნალური მეურნეობის მიერ ნაგვის გატანა. ანუ ეს მკაცრად კანონით არის განსაზღვრული, ეს უნდა მომხდარიყო მხოლოდ იმ ქუჩებზე, სადაც ხდებოდა ნაგვის გატანა. და ნორმატიული აქტში ზუსტად ეს ჩამონათვალია გაკეთებული. ეს არის ცვლილების შეკატანა ეკონომიკის განვითარებისა და ქონების მართვის სამსახურის დებულებაში. ანუ თქვენ იცით, რომ ჩვენ ქონდა შეფესე კომუნალური მეურნეობა, რომელიც გადაკეთდა აიფით, გამომდინარე იქედან, რომ შეფესე უნდა ყოფილიყო მოგებაზე გასული, ანუ თავისი მოქმედებებიდან გამომდინარე და ამ შემთხვევაში აიფის ფუნქციონირება სამართლებრივ ჯგირში იყო მეტად უფრო უპრიანი.
და გამომდინარე იქედა რომ IP ბერე წევა სამეწარმეო საქმიანობას მიზანშეწონილად მიიჩნია თვითმართველობამ რომ შექმნილიყო მოსაკრების განყოფილება რომლის მიერაც მოხდება თანხების ამოღება ეს იქნება როგორც ნაგვის მოსაკრებელი ასევე სხვადასხვა სახის მოსაკრებლები რომელიც აუცილებელია შემოვიდეს ადგილობრივ ბიუჯეტში ეს განყოფილება იქნება ანუ მიზანშეწონილობა შტატის რაოდენობის განსაზღვრა ეკონომიკის და ქონების მართვის სამსახურმა განყოფილება იქნება ხუთკაციანი შემადგენლობით განყოფილების უფროსის ჩათვლით და ანუ მისი უფლებამოსილება როგორც გითხარით იქნება ადგილობრივი მოსაკრებლის შემოსულებების რეგულირება სამართლებრივი გარკვეული ინსტრუქტაციის გაცემა თუნდაც იმ IP შეფესეებთან მიმართებაში რომელიც დღეს ფუნქციონირებს ადგილობრივ თვითმართველობაში და ბაზების შექმნა მოსაკრებლებთან დაკავშირებით ქალაქ ვერონაში საბრძოლო ხელოვნებაში ჩატარებულ შეჯიბრში პირველი ადგილის მფლობელი მარნეულელი სეიმურ კარაევი და მისი მწვრთნელი 500 ლარიანი წამახალისებელი ფულადი პრიზით დაჯილდოვდებიან. ამის შესახებ გადაწყვეტილება საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე მიიღეს. სხდომაზე განხილული იქნა შემოსული განცხადება ფედერაციიდან. ქალაქ ვერონაში იტალიაში ჩატარდა შეჯიბრება საბრძოლო ხელოვნებაში კომბატ ლიგაზე ასეთ ხელოვნება, სადაც ჩვენმა მაცხოვრებელმა სეიმურ კარაევმა დაიკავა, გახდა ჩემპიონი, რითვისაც სეიმურსაც და მის ტრენერსაც 500 ლარით ვაჯილდოებთ. მართალია მცირეა, მაგრამ შემდგომში უფრო გავუძლებთ. რაც შეეხება ხიდის აღდგენას წყალდობის დროს ხუდოლეჯბადიში გამოეცალა საყრდენი, მართალია სულ არ წაუღია ხიდი, მაგრამ სამუშაოების ჩატარებას ითხოვს. ამისათვის მუნიციპალიტეტი შემოვიდა ჩვენთან. რომ მივწეთ ნებართვა გამარტივებული შეხედვით რომ დროულად მოხდეს სამხედის გარემონტება. სხდომა შეაფასა საკრებულოს თავმჯდომარე ნაბი აბდულაევმაც. დღეს ჩვენ გვქონდა საკრებულოს სხდომა. თვის პირველ კვირაში ყოველთვის გეგმიური სხდომა გვიწევს. პირველი რაც ჩვენ განვიხილეთ, ეს იყო ქრისტიან კონსერვატიული პარტიის საკითხი. მისი ხელმძღვანელი იყო რაგი მასკეროვი, რომელიც თავის ნებით წავიდა თანამდებობიდან და მის ადგილზე ლერი მუმლაძე დაინიშნა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დღევანდელ სხდომაზე გადაწყდა, ეს იყო ახალი განყოფილებები, რომლებიც გამგეობას დაემატა. ერთ-ერთი იმუშავებს ქონების მართვის განყოფილებასთან შეთანხმებით, რომელსაც ერთგვარი მრჩევლობა ის ფუნქცია აკისრია საერთო ჯამში დღევანდელ სხდომას ნაყოფიერად შევაფასებდი.